სამნიუალმ თებსა და ხეობებში შობილა, ვისაც არ აშინებს უზოობა და უამინდობა, თავბრუ დამხვევი აღმართები და დაღმართები, ვინც სიყრმითვე ჩვეულა ამ ხრიოკ ბაწარივით წვრილ ბილიკებზე ცხენებით ჯირიც, სჯერა, რომ მის სამშობლოზე უკეთესი კუთხე არსად მოიპოვება. ძიმეა და ძნელი მთიელი კაცის ცხოვრება. მაგრამ ადამიანის ცხოვრება აბა სად არის იოლი? სადაც ხალხი ცხოვრობს, იქიდან ყველასაც ისმისო. ასეთი ფიგრებით ინუგეშებდა თავს ხალხი. ხალხი, რომელსაც არასოდეს ყოლია ბატონი. არც არავის ხმად ყოფილა, არც არავინ ხმად ყოლია. აქ ცხოვრობენ ხევსურები, პურადი, გულადი, სიტყვა ძვირი, მუხმაგარი ხევსურები. ღარიბნი, მაგრამ არაღატაკ, თავისუფალ, ამაყი ხევსურები. კარგად. მაგარი ბიჭები ყოფილან. ნამდვილი ხევსურები. თუმცა რაღა ხევსურები. აქაური ადათი დაურღვევია. მოსისხლეს მოსისხლე გადურჩენია. ადაწესები აბა ახლა. ვიღას ახსო. დღეს ვეღარ წახვალ თექიმო. ვერ გაგიშვებთ. რატო? თაში ადრე ღამდება. და იმნემ სიყლაპიას გაუჭირდება ვიწრო ხეობებში გაკვლევა. ასე რომ ჩვენთან მოგიწევთ ღალიზი გათევა. ო, ო, ორიოდე დღეს ჩვენთან რომ დარჩეთ რა დაშავდება რამე. ძალიან გაგვახარეთ. დიახ, ისე გადიმას წინძლდებით. ო, დამოკლდეთ, დამოკლდეთ, ექიმო. დამოკლდეთ. ღვთისა და კაცისაგან მიეწევა ამ კუთხეს. ყველა ტურისტის თვალით უყურებს. აქ მხოლოდ რომანტიკასა და ეგზოტიკას ეძებენ. ნამდვილ ძიმე ცხოვრებას ხევსურისას კი ვერ ავჩნევენ. ხევსურითი და რომანტიკა დღემდე ჩემთვისაც მოვეცით ერთი და იგივე იყო. მაგრამ როგორც ჩანს დაძრულა ყინული. გზას რომ გავიყვანთ ბევრი რამ შეიცვლება. ბარად გახიზნულმა ხევსურებმა უკვე პირი იბრუნეს. თავის მიწაწყალს უბრუნდებიან. კარგია. თქვენზე, როგორც მხატვარზე, ბევრი რომ კარგი გამიგონია. აი, ნახვით კი. მოაბრძანდეთ. ხალიშვილია? არა.
ეს კი ბოლო ნამუშევარია. ჩემი ბავშვობა. ვინ არის? ისოა. ელიას ვიადაურის. დასესწორდნენ ამ უბედურს. უბედურის არის მის ხელშოთა წესი დარღვია და მიწის მკვლელი არ დაიდო. მართალია. გელიკაცად არის. მამა ავად არის. წეს. ხო, ხიფაც გადახრია. ნადირობისას დაწდა უტორავს. კაცი არასოდეს მამიკლავს. ნადირიც კი შემცოდებია. ვერიდებოდ. არ მინდა და მოსისხლე ყოლოდა. მაგრამ დაუნდობელი ყოფილა წუთი სოფელი. მალე მაინც გამთელდებოდებით, რაც მის საფლავი გაცივდებოდეს. შენი გამოჯანმრთელებისა იყოს. გელიკა. იცოცხლე, იცოცხლე, ჩემო გიორგი. აკი დამპირდი თბილისში ჩამოვალ, მოგინახულებო. ძნელია, გიორგი ბატონო, ძნელი. ზამთარში ჩაკეტილი, მოწყვეტილი ვართ ქვეყანას. ზაფხულია და საზურნავი არ გველეო. ჯალაბია, საქონელი. სახეტიალოთ, აბა სადაქ ვცალია. მოდი ამით, იმობოლ ბავშვს დაუმარჯოს, პატარა იმედას. დაუმარჯოს. ეგ, შენი ძმის სული. კლადობლა დარჩენილ. აღარც დედა ჰყოლია, არც მამა. ვიცი, ვაჟკაცი ხარ. უმამობას არ აგრძნობინებ, მაგრამ იქნებ მე გამატანო ეგ ბიჭი. მარტო ხელაკაცი ვარ. თვალის ჩინივით გაუფრთხილდები. გავზრდი, ვასწავლი. მართლაც და რამდენი მთა და ხევი დაგვილახავს იმ შენი მადნის ძებნაში. ღმერთია მოწამე ერთგულად გემსახურებოდი. უარი არაფერზე მითქვამს. სხვა არა იყოს რა სოფელი რა სიტყვის. გელიკა ზვიადაურმა თავის ობოლი ძმის შვილისათვის ლუკმა პური ვერ გაიმეტაო. ნუ გიორგი, ხალხის ყბაში ნუ ჩამაგდებ. იმედა. რა? რაში მიდიხარ, ჰა? ხო. მიდივა. აუთ. თუ ვინმე მკაწყინოს. გამატყობი. იმედა. მოდივა. არ მეშვიდებები? მოგეხოთ, გადმოსცემს. შენ გადახო. აი გიორგი. ყველაზე ძვირფასი, რაც ამ ბავშვს მამისაგან დარჩენი. ვე, ხევსურო, მის სერიალუდას მეორე კლასში რომ გადახვედი. ჯერხომ არ გადასულარდა. სანამ შენი წერილი შატილამდე მიაღწევდეს,
მეორე კლასი კი არა. ალბათ მესამეშიაც მოასწრებ გადასვლა, ხო? ო. ჩვენ აღარ ხუმრობ. ადეკი? აი. აქ დავაწეროთ 1916 წელი. 14 მაისი. იმედა სვია და ური. აი ახლა ეს შენი იორღა გვიცი, აი ამ კედელზე მივაბანე. იმედა შეგერა რაძალ დასები ხარ ბიჭო დასა რამოდენა გავხდა გავიზარდე და ეხლა რას მისწერებით არ ვიცი. მოიხსენი ხურჯი. სულ დავავიწყდა. ესე ჩენი დახატულია. ხო. ინა ეს მოსათავია. ძია გიორგი. მამა ჩემა სანთლები გამომადანა. გიორგის საფლავზე დაუნთრო. ეი, ბალღებო. ხენებს მოსწიდი თორე, ციხლებს დაგაკეთე. მეორე ცხენი ვიღას ჩამოყვინე. ეი, მეორე შენც ჩამოვიყვე. ო, იდა შენი დაბერდა და აი ჩემა, იბალღიმა ჩვენეთო. თავა თუ არ ვახსოვარ, ჩვენ შევახსენოთ თავი. მაშა. ო. კარგია. ხოდა, რა გინდა იმ დახუთულ ქალაქში? დარჩი აქა. ლამას ქალს შეხთავ, საქონელსაც გაგიჩენ. იცხოვრე და იხარ. მე უკვე ისე შევეჩვი იმ დახუთულ ქალაქს, ულდა, რომ სხვაგან ალბათ აღარ მეცხოვება. ر
დავით. რა თქმია, კაცმა თავისი ფუძე არ უნდა დახაროს. იგრი არ არის, ჰა? დავიძინოთ ალბათ, დავიძინოთ. დავიძინოთ. დავიძინოთ მას. ვალდილას ადრე უნდა გაუდგეთ ეს. ავეთ სამაიხურა. შენა? მე არ მინდა. დაიხურა. მოვიდეთ. ალბათ ადირის გეში თუ აიღეს. ხოდა ფენ ადირი. ჩემი ძმაც ნაფიცია, ამუგაო ჩიაური. კარგი ხმა იყო. კარგი მონადირე. ჩარშან ზამთარს აი ამ კლდიდან მოწყდა. მოდი ვახსენოთ. ეს ძმა შეიწყალეს. მართალია ხელსურები ამ ადგილებს ტოვებენ. მთავრობა ბარში სახლებს უშენებს, უკეთ რომ იცხოვრო. თუ დახმარება რაღა ბარში, ბარემ აქ აგვიშენ. რა განსხვავება? დიდი. სანამ ეს ღრუბელი მთასა დგა, ღრუბელი ჰქვია, ბარში ჩავარდა. ნისლად, ბურუსად იქცევ. სადოდა კალაკიდან შვიდობა შატილში გადაგრჩენია. უნდა ვიქორწინო. ფესტერის ქაზე. რატომაც არა? რა გაწირებს, მე თვითონა ხევსურიო. ჩემი! ხევსურო! მე არ დამალევინებ წყალს. ჰაჭია! ინევე. ჰეი! ვალდირა! ხუდი გოგოები. Thank you.
გადმიჩერ ბიჭო. ნიუდაგეთი. ქალებმა ხუდი მომტაცეს. ვერც მადლობა შეშიო. შეჭი თუ არ მოიტაცეს. სასმისი ჩემი ძმა ღვთისო მინდა მოიხსენიო. კარგი ვაჟკაცი იყო იმედ და ცხონებული მამაშენი. ურადი. გულადი. ტერს მტრულად დამხდური. მოკეთეს მოკეთურადა. შენც ეგეთი იყავ, შვილო. ღმერთმა კეთილ საქმეში ხელი მოგვი... არამი ცოცხლე იმედავ! სანამ ძალიან მზისაო! სანამდე დედამიწასა! ნამიასველებს ზისაო! ერთი ექთანგური მოიდაქა! Но моих гепандурам навали взитвина, Шайка пия хамовскопи вела мазитвина. Пилимзе, пилимзе, пилимзе на мазитвина. Пилимзе, пилимзе, пилимзе на мазитвина. Висрачиш деба не тави, эмах пандури зриали. ‫הבאתי וחפשי ג'יח ופסדה, ‫הפכום שתבריע לי. ‫בואי מגיר ראושן זדה, ‫רוגול צמי מינוס פר זדה, ‫נדו יגום הגבינה, ‫שן רגו לי גב צ'ן זדה. Kemzeda, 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 kemzeda,
ორი გულმი დეს ერთი წინსეთი დარია შენთვის და შავყრი ღრუბლებს და სხვას გავუღი მებდარია Sultan midge khar gvizin shia da dilshia aymaleba khokhobi sheni tsvaltarvis chrdilshia dilshia dilshia sheni tsvaltarvis dilshia ჯეთალაო ეკეთიენის პატრონ და რაგაგად ხოვებს ქალაო ქალაო რაგაგად ხოვებს ქალაო ქალაო რაგაგად ხოვებს ქალაო მოდი აპარე. იკეჭნო. ვარი აბა როდის მითხავს თორღვალ? ეხლა გაგადრო. თუ მასპინძელინებას დაგხვდას. ვაჟებო. ჩაკეჭნეთ ვაჟებო. ჰა. რაო, რა სიცი? ვიდა ისა ისა ეგ ყველაფერი მაგის გამოა ბიჭებიჭე ხასუში ძევ ერთი მე კიფი საკავ თორგვავ თამაშას ჩხუბად გადააქცევ ხოლმე ზოი თორგვავ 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 აი თორგვავ მამინდი ბუჭდება იმ როგორ სახლი რომელი ისი ზეკალასი ზეკალა ქაური არ არის არ დოტელია დედა მოუკდა შარშან და მარტო ყოფნას დასთან ყოფნა რჩია შინა შევიდეთ დარჩი სადაც დარჩი კარგი ეი ხევსურო გელიკა გედახი
Paranıya? Ana. Ben mi kure pakre? Kısır. Biz. Mi kure de? Çürçürlük. İse. Çemtür çürçürlük. Ne sıra bitirdi? Ha? Hayır. Hadi mi kure pakre? Her şey dili bağlı. Kurede. Kalakşı albadı ki olema, lamazı kalay. Ara, ara öyle olmaz. Stuğuy. Tümça, mire mene kurepa. Ben buldum. Kalakşısı varulu yaritiyen o kalemi. Me arrasa de sarda o kalakşı. Tumça. İse şori danım demana. Çalı tuvalet. Turo kurtsoru psik halkı. Rahat suyat. Rahat urat. Toru aslan. Arga giten evi ya kalma. Ne yara bizden al gemitene bir yukarı. Turgus, goni o bakar. Ne verir bilmez bu var. Akram artırt maridi. Ne bin mi varız? Albat. Apareka. Rukurada akvalı Saydım bu. Saydım mı sen? Saydım bu ayıkını.
რაკაცო, რაღაც გიგეხა. ეგრა, მე თუ მხატავდი, ბარემ აგრე დაგიხატე. ო, კარგი. ცოტა, აქეთ, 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 აქეთ. აჰა. ო, კარგი. რას მოუშველქა? კაი გიმე. თუ კი არ მიღიმება? შეგემთხვა რამე? არც არა. მაინც? გითხარ, რაგაცო. რომ გითხრა? ვითომ მიშველი რასმა? რატომაც არა? რომ გითხრა? ერთი ვინმე ქალაი გულს ჩამოარდნია მეთქი, მიშველი. ეგეც საქმეში ძნელია შველა. მე კი გიშველი. ღმერთმანი გიშველი. მე ვიდოდი და პირდაპირ ვეტყოდი მის მოყვრებსა. ვის მოყვრებსა? ვისა და იმ შენს ალუდასა. ვეტყოდი, ერთ ვინმე კაიყმას. შენი ცოლის დაიშე ხყვარებია და გაატანე მეთქი. იმ ქალს აღარ ეკითხები თუ ყვარს თუ არა. შეიყვარებს. უთუოდ შეიყვარებს. იქნებ იმ ქალს სხვა უყვარს. მოვკლავ! უმალვე მოვკლავ იმ სხვას. ოჰო. შენ მან გასტორდი? გასტორდი. მოვკლავ. იმედო. ამბობენ იმ რაღაც კოლექტივის უფროსად ალუდას ასახელებენო. თუ კი იმ გოგოს გამატანს, 30 ძრო ხამყავს, 30-ავი ქმიგვრი კოლექტივში. იმედო. დიდხანს დარჩები აქ ხევსურეთში? ორ თვეს. ოე, კარგია. სანადიროთ უნდა გატარო. ისეთი მონადირე გაგხადო რომ... ჩეხობზე? მაშ. თავადროდი ვიცოდი, ასეთი თუ ვიყავი. მოდი, ეს ნახატი იმასაც ჩვენებ ზექალას. კარგი? ოი მე? ზექალა. ე როგორი ყოფილა ქაღალდზე. ეს დახატული უნდა წაგართვა. მოდი, ეს დამითმე და ერთ ძრო ხას მოგცემ. Сесили, гасторди, гасторди.
გადახი. არ მინდა. მოგარდან ხოთა გაიგე? არ მინდა. წასე დაისინი ხატე. შენ დიდილა. შუქიე ინათიაი. ხო? გალამაზე ხარ მზე ქალა. გამიშვი. კარისკენ მიმავალი ბილიკი ძალზედ ვიწროა და ორი კაცი ერთად ვერ გაივლის. გაიგერათ ითხრა. აი, აი რომ გავიგე. ხო და კარგად დაიხსო. დაიცა თორღვა. იმ ბილიკზე გავლას რომ იშლი. ცოდო არა ვარ. მერა მათკენს ვითომ ჯიხვის მწვადები. პოსტალიონი კიდევ არ გამოჩენილა? არა. პოსტალიონი აქ წელიწადში ერთხელ თუ ჩამოივლის. თბილისში კი ალბათ მელოდებიან და მელოდებიან. ჩემი ასავალდა სოოლი არ იციან. დიდი ამბა. გელოდ უნდა. ეს რა დღეა ნეტა? გენა შენთვის ულეთი არ არის რა დღეა? ისე და თან მოკლეს უფისოფელს. დღეებს რად უთვლი მედა. ეგრეღა? ეს ის არის, რასაც შენ ვეღარ დახევ. გესმის? იმასაც ასე ხშირად ხატავდი. ვისა? ქალაქში რომ ქალა იყავდა. აკი გითხარი, არავინ ამყოლია მეთქი. ტყუი. მართალს გეუბნები. არა. თუმცა მე სიმართლეს ეგ ტყუილი მისჩენი. რა ჩემ და ჭირა ჩემ ხუთაკა. ის ქალი მამაძია. შენ უკეთესი ხარ. შენ ყველა რჩები ხარ. გამარჯობა, ქალებო. გამარჯობა, აბარებ. გაგიმართე. იმედა საქსია. საქსია. გამარჯობა, იმედ. შენი ლაჩუკარი მან განა გამიფუჭა. აღარ მუშო.
ამოდი, ამოდი, ბენზინს მოგცემ, მთელ ბოთლს გაგატან და წელიწადს გეყოფ. მაგნედი რა თვითა, ცოტა ჩამის. გამიტავდება და კიდე მოგაკითხავ. ეგრე არ არის? მოიდა? ა? მე თორღო. როგორი მიგვიდება? აგაც მაშინებ. ჩირო გითხრა იმედ და მოდი ეგ ბოთლი მთლად გამატანე. ეგრე აჯობებს. შენილება. მე რომ ფრთები მომი გადავფრენდი ამ მთებს სალი თვალით მაინც რომ დამეხედ იმ შენი ქალაქისათვის მაი თუ დამცი რა თუნდა დაქცი ჩენ გაგიშვი. დარჩი აქ. დარჩი და ხატი აქ, რამდენი მდგენებ. ხომ გიყვარხარ. მეც მიყვარხარ. ძალიან. ძალიან მიყვარხარ. სხვა რაღა გინდა.
ჩამავალ. ვერს ნუ ვერები თორე. თორე ვერს მაგა და დამეციო და წერიდან არ ამი გაზო. დიდება შენ და გუდანის და ანატოლიის ჯვარო. დიდება შენ და შატილის მთავარ ანგელოზო. დიდება შენ და თამარ დედოფალო. ქვეყნის დამრიგებელო. საქართველოს მფარველო ანგელოზო. ალო, ალო. შენ და თამთელო. შენ და თამთელო. აქტინემა შამსა უჟამოსა მარტი და ზიანი აქტისა და საქონლისა. ბიჭო, რა ჩამაისმიე ხარ? რა, დავაშა ვერამე? აგე? გვარ დააშა. ალის მტრისად, არის სიკვდილისად. შვილი ვის ხავდეს, გაუმზარდე. არ ხავდეს და მოეს. ეული ვისხავდეს მო. დაბრუნდი ხარ თორგო? სამთარი მშვიდობის გადააყრევინეს დაფხურით ხალიან ბარაქიანი ჩაუყენე. ტრის ხელი ახადე შენს ლაშქარ სიკბილის ხმა გააშორე გასწავ დაფხარე შატილის მთავარ ანგელოზო. ინსაც მიიღე კუთხეულად დაფხურის ბარაქი. აგმული აბლა. Oh.
ჩვენ ხარი მე და კარგი ვაშკაცი და თუ მიკადრე შენ ძმად მოდიო კეთილი ჩემი დედაი შენი დედაი შენი დედაი ჩემი ჩემი დაი შენი დაი შენი დაი ჩემი ჩემი ნაძმობი შენი ნაძმობი შენი ნაძმობი ჩემი თუ გიმწუნო გიღალატო რომერთმა რისკით გამიკითხო უთხა რა მინდო ამინ შენთან შუაკაცობა მაქვს დავალებული. შუაკაცობა? ვისგან? თორღვასაგან. ზეკალას აქვს ალბათ. შეუთხარი. მე? ო, დაუპასუხე. ზეკალა ხომ ჩვენი ოჯახის წევრი. რა უნდა მეთქვა? ბიჭო, შენი მგოგოს ნუ ეთამაშე. არ გინდა. იქნება არ ვეთამაშებ. არ გინდა, არა. აქაური ქალი ქალაქში არ გამოგაცე. და წყვილ უბრალოდ დაბა გული რადუნად, ვაშკაცი ხარ და არ გედათ. Это света уро. Кацат кицан да магенде. Теда кацкупила. Нахо гамхаде кваканис кулисада. Ой, деда сам присаса. Киде цмам кударвар ту шени чаури шау чаву. Дашнай шишле да дамиде, тум хтали арахат. ვერსად, ვერსად, წამიხვა, ბადეხ!
და დაქშია და უნო. Торем არ დაინდობენ თურგვაის ძმები. მოკლამენ. იქნებ გაზაფხულამდე აქვე დაგვემანდო. დედის ძმებთან. ა? დაიძინე мама, დაიძინე. ყოველ ლაპარაკოთ. ადრე და ზამთრე, ადრე. ვაგრეი თოვა თები ჩაიგედება და როგორ ხა გადავლე ხალვილა ბარაკოთ მამა ხალვილა ბარაკოთ დაგინდობენ ისინი თორხა ძმები რას გაჩვენებულ ხარ დაიქცე და ანგელიკას ოჯახს მოახვიო თავზე ჩემი ცოდვა ანგელიკას კი არ მოუკლავ შენ მოკალი თუ გაეძლები აქაურობას ანგელიკას ოჯახს ხევისბერის ოჯახს ვერა შეხედა ურები შენ სისხლს არავის შეარჩენენ Thank you.
გამოხტავაშო. აქცეულან. აი დედასა. დეჯი. დაჩი. არა გაეხლა გამოგვეჩხირა. ბიჭი თუ ხელიდან დაგვისულდა, ცოცხალი ვერ გადამირჩები. მე რას მერჩი, მესამე ღამია თვალი არ მომიხუჭავს. რა ვიცი, კვალმა კი შენ საფართან გაიარათ. ვერსად წაგვივა. კვალსაც სად გაიქცა. გეჩვდი, გეჩვდი. გზაზე თუ გავიდა მე რა მშვიდობით. აბა მიდი. ირია ვიღაც. რამოდენ აქ საკვატარა ფუჭად. მოკლეზე გადავჭირეთ.
Kalit.